გამარჯობათ. მე ვარ ინგა ზურაბიშვილი. ჩემი მეუღლე მოვიყვანე მაკა გოგიაშვილთან, რომელიც აღმოვაჩინე ინტერნეტში. მეუღლემ გაიკეთა ოპერაცია ერთი წლის წინ. რისი? მენინგიომის ოპერაცია. ოპერაციამდე ჰქონდა მხედველობა ცოტა ერთ თვალში, მაგრამ ოპერაციის შემდეგ ეს მხედველობაც აღარ იყო. ოპერაციიდან გავიდა რამოდენიმე თვე, მოვედით მაკა გოგიაშვილთან, ნუ 5-6 თვე იყო გასული ოპერაციიდან. მაკა გოგიაშვილმა რომ გასინჯა, რესურსი ვერაფერი ვერ აღმოაჩინა. ამიტომ გაგვიშვა უკან, გაგვგზავნა ნევროლოგთან. და ასე მითხრა, რომ თუ რამეს შენიშნავს, დამიკავშირდით. ნევროლოგთან ვიმკურნალეთ დაახლოებით 2 თვე. მის შემდეგ შევამჩნიე რაღაცა პატარა ზღზოლები, სიჭრელე შენიშნა. ისევ დავუკავშირდი მაკა ექიმს, რომელმაც ჩაგვწერა დაგვიბარა. ისევ მოვედით მაკა ექიმთან და გასინჯა, აღმოაჩინა რესურსი, შეგვპირდა მხედველობის მომატებას. მარცხენა თვალში არ ქონდა და არც რესურსი არ აღმოჩნდა, მარჯვენა თვალში აღმოჩნდა ცოტა რესურსი, რომელიც გაუმჯობესებას ველოდებით, ექვემდებარება გაუმჯობესებას. თუ გახსოვთ, ბოდიში გაწყვეტინებთ ქალბატონო ინგა. ბატონი გოდერძი რამდენს ხედავდა მარჯვენა თვალიდან, თითებს ხომ ვერ ითვლიდა სახის წინ, თუ ითვლიდა? ვერა, საერთოდ ვერ ითვლიდა. მას ჰქონდა შუქის სწორი შეგრძნება, მართალი ვარ? შემდეგ ბრძანეთ. შემდეგ გასინჯვიდან რამოდენიმე საათში, 2 საათში ისევ გასინჯა მაკამ, ექიმმა და აღმოჩნდა, რომ ორ ნაბიჯზე, სამ ნაბიჯზე ხელის მოძრაობის ნაცვლად რამდენი მოემატა მხედველობა? რამდენ ნაბიჯზე დაინახა? სამ ნაბიჯზე დაინახა. აღუდგა მხედველობა. ეს ოპერაციით მოხდა, აპარატურით მოხდა, პირველ დღეს მოხდა თუ მეორე დღეს მოხდა? მეორე დღეს, რა თქმა უნდა, აპარატურით. პროცედურიდან, კი? აპარატურით, არანაირი მედიკამენტები, არანაირი ოპერაცია. კი ბატონო, აი დღეს თქვენ მერამდენე დღე გაქვთ? მეათე დღე გვაქვს დღეს. და შედეგი თუ შეგიძლიათ, ოღონდ გულწრფელად, ქათინაურის გარეშე რო გვითხრათ. რა თქმა უნდა, შედეგს ვხედავთ. რაში გამოიხატება? კიბეზე თავისუფლად ასვლა, ჩასვლა, რაში შედარებით არის შედეგი. ხელის მოძრაობა, ფერების აღქმა, უფრო სწრაფად აღიქვამს ფერებს, ახლოს რო დაუდგება ადამიანი უფრო სწრაფად შენიშნავს. კმაყოფილი ბრძანდებით ხომ არ ნანობთ, რომ დაიწყეთ რა თქმა უნდა, არა, კმაყოფილი ვართ და კიდე მეც ველოდებით, რასაც დიდი მადლობა და ერთი გულწრფელი პასუხი კიდევ თუ შეიძლება. ელოდით, რომ ასეთ შედეგს დავდებდით პროცედურიდან ერთ საათში ოპერაციის გარეშე. უკან წავედით, მას ნამდვილად არ მქონდა იმედი, მაგრამ შემდეგ გასინჯვაზე როგორც გვითხრა მაკა ექიმმა და როგორც დაგვპირდა, არის შედეგიც და ველოდით მეც კიდე, ველოდებით. დიდი მადლობა, გავაგრძელებთ ხომ ურთიერთობას. ბატონო გოდერძი, იქნებ ორიოდე სიტყვა შეგვაწიო. თქვენი იმედი გვაქვს. კმაყოფილი ხართ? აუცილებლად. გავაგრძელებთ ურთიერთობას. უკეთ ხედავთ? უკეთ ხედავთ? გაუმჯობესებას ვხედავ რა, რა თქმა უნდა, რა შედარება. კარგი, დიდი მადლობა ინტერვიუსთვის, აბა ბედნიერად. მადლობა თქვენ. თქვენ.